განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების შეძენა შენახვის ბრალდებით ბათუმში 1968 წელს დაბადებული მამაკაცი დააკავეს. სამართალ დამცველებმა ბრალდებულის პირადი ჩხრეკისას 25 გრამი ნარკოტიკული საშუალება ამოიღეს, რომელიც ექსპერტიზის დასკვნით ჰეროინს შეიცავს. დაკავებული აღიარებს ჩადენილ დანაშაულს. გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს. ბათუმში ერთი პირი დავაკავეთ, რომლის პირადი ჩხრეკისას 25.74 გრამი ჰეროინის შემცველი ნარკოტიკული საშუალება ამოვიღეთ. დაკავებული აღიარებს ჩადენილ დანაშაულს, გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს.